შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი გორის მუნიციპალიტეტში საოკუპაციო ხასთან სოფელ ზარდიანტკარში იმყოფებოდა და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. თეა ახლედიანთან ერთად ადგილზე იყო რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილეც. ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრის მთავარი თემა სოფელში დაზიანებული სახლების აღდგენის მიზნით სახელმწიფო უწყებებისა და ადგილობრივი ხელისუფლების მიერ განხორციელებული და სამომავლო გეგმების გაცნობა იყო. ჩართულობის და შერიგების სახელმწიფო პოლიტიკის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს კონფლიქტი დაზარალებულ მოსახლეობაზე ზრუნვა. შესაბამისად სახელმწიფო მინისტრის აპარატის საქმიანობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება გამყოფი ხაზის სოფლებში ადგილობრივ მოსახლეობასთან ინტენსიური კომუნიკაცია. ამ მიზნით მე გუში ვიმყოფებოდი სოფელ ნიქოსში, დღეს კი ვეწვიეთ გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ზარდიანტკარს, რომელიც მოგეხსენებათ 2008 წლის აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად მნიშვნელოვნად დაზარალდა. ამ სოფლის მდგომარეობა და შემთხვევა ნამდვილად განსაკუთრებულია იმ თვალსაზრისით, რომ ომი დაზარალებული სხვა სოფლებისგან განსხვავებით ადგილზე საოკუპაციო ძალების მიერ უფრო ხანგრძლივად იყო შექმნილი უსაფრთხოებასთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი გამოწვევები, რის გამოც ადგილობრივ მოსახლეობას ყველაზე გვიან მიეცა საკუთარ სოფელში დაბრუნების შესაძლებლობა. შესაბამისად, გახანგრძლებული ოკუპაციისა და სახლებისთვის ომით მიყენებული დაზიანებების გამო შეუძლებელი გახდა ამ სახლებში ცხოვრება, რის შედეგადაც რამდენიმე ოჯახმა სახელმწიფოსგან მიიღო ფინანსური კომპენსაცია, 28 ოჯახი კი უზრუნველყოფილ იქნა დროებითი საცხოვრებელი ფართით. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით და მისი უშუალო ჩართულობით დაისახა სოფელ ზარდიანტკარში დაზიანებული სახლების რეაბილიტაციის კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომლის თანახმადაც ბოლო ერთი წლის განმავლობაში შესაბამისმა სახელმწიფო უწყებებმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა განახორციელეს თანმიმდევრული ქმედებები. ფიქრობ, უმაღლეს დონეზე მიღებული გადაწყვეტილება სოფელ ზარდიანტკართან მიმართებაში და დღემდე განხორციელებული და დაგეგმილი ძალისხმევა ამ მიმართულებით არის საქართველოს ხელისუფლების ადამიანზე ორიენტირებული პოლიტიკის ფარგლებში მნიშვნელოვანი გზავნილი, არამხოლოდ გამყოფი ხაზის სიახლოვეს მცხოვრები მოსახლეობისთვის, არამედ საოკუპაციო ხაზის მიღმა დარჩენილი ადამიანებისთვისაც. გახილული იქნა ზოგადად ამ სოფლის საჭიროებები და მიღებული იქნა გადაწყვეტილება სახლების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. ამ ეტაპისათვის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, მუნიციპალიტეტმა განახორციელა პირველადი სამუშაოები, რომელიც მზად არის იმისათვის, რომელიც იქნა საფუძველი იმისათვის, რომ შემდგომი ნაბიჯები განხორციელებულიყო. ამ ეტაპისათვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადავდივართ შემდეგ ეტაპზე, რომ გამოცხადდეს უკვე იმ მომზადებულ პროექტებთან დაკავშირებით, რომელიც დეტალური დეტალები არის დასაზუსტებელი, გამოცხადდეს უკვე ტენდერი სამშენებლო სამუშაოების წარმოებისათვის, რომელსაც უშუალოდ მუნიციპალიტეტი განახორციელებს. ძალიან მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს ცენტრალური ხელისუფლების და ადგილობრივი ხელისუფლების თანამშრომლობა ამ მიმართულებით, რომელიც იყოს შემავსებელი სამუშაოები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ცენტრალური ხელისუფლება დაეხმარება მუნიციპალიტეტებს ფინანსური რესურსის თვალსაზრისით ამ სამუშაოების განხორციელებასთან დაკავშირებით. ეს არის, როგორც მოგეხსენებათ, პრემიერ-მინისტრის ინიციატივა, რომლის ფარგლებში 28 სახლი სრულად იქნება რეაბილიტირებული. როგორც იცით, გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლები პრიორიტეტია საქართველოს ხელისუფლებისათვის და კონკრეტულად სოფელი ზარდიანტკარი გამორჩეულია მათგან. კონკრეტულად ზარდიანტკარში პრემიერ-მინისტრის მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ დაახმარებოდით ადგილობრივ მოსახლეობას, ასე ვთქვათ, ომის შემდგომ პერიოდში დაზარალებულ ნაწილში აშენებული იყო სახლები, გარემონტებული იყო შესაბამისი საჭიროებების კუთხით და მას შემდეგ დაიწყო მუშაობა. კონკრეტულად კი შედგა პროექტები, ჩაუტარდა ექსპერტიზა აქ ასაშენებელ ან გასარემონტებელ 28 სახლს. ასე ვთქვათ, დათვლილი იქნა ხარშთაღრიცხვა და დღესდღეობით ამოვედით სოფლის მოსახლეობასთან, რათა გავაცნოთ ეს ყველაფერი, თუ სად ვართ, სად ვიმყოფებით ახლა და რას ვაპირებთ მომავალში. მომავალში კი მინდა გითხრათ, რომ ვაპირებთ იმას, რომ
გამოაცხადოთ ტენდერი უახლოეს მომავალში და შეუდგეთ უკვე მშენებლობას. დღეს ვზანდებოდნენ ცენტრალური ხელისუფლებიდან და ადგილობრივი ხელისუფლებიდან წარმომადგენლები, რომლებმაც გაგვაცნეს ჩვენი სახლების რეაბილიტაციისთვის საჭირო დოკუმენტაცია, რა ფაზაშია და როგორ მიმდინარეობს და კმაყოფილები ვართ, ამიტომ დიდ მადლობას უხდით თითოეულ მათგანს ამ შრომისთვის. იმედი მოგვეცა, რომ მომავალი წლიდან დაიწყება ჩვენი სახლების რეაბილიტაცია, უკვე ისეთ ფაზაშია და ისეთ სამუშაო პროცესშია. 28 ვეზე 28 ვეზე სახურავების ასევე იმ ლოკაციების